კულტურის სამყაროს წამყვანი თემები. ბალანჩინის სპექტაკლების უფლება გვაქვს მიღებული, რომ ვიცეკოთ, ეს ნიშნავს, რომ დასის ხარისხი არის მაღალი. მინდა რომ ეს გამოცემაც ძალიან გვაქვს სურვილი, რომ გავრცელდეს უფასოდ ისევე, როგორც სხვა ეს გამოცემები ქართული გალობის აღსადგენად და მისი პოპულარიზაციისთვის. ინტერვიუები ხელოვანებთან. მეცადეთ, რომ ცოტა უფრო შორს წავიდეთ და ცოტა უფრო ზოგად საკაცობრიო დონეზე დავაყენოთ ჩვენი ქართული ამბავი დგება. მე ზოგიერთ ნაძის ინდივიდუალურ შემოქმედებას საღამოზე ჯერ ლაპარაკიათ. ბედნიერი ერი, რომელსაც ყავს ასეთ ამდენი ვარსკვლა. თბილისის მთავარი მოვლენების მიმოხილვა. ყველა ის ტრადიციული ღონისძიება, რაც წლის განმავლობაში და გაზაფხულის ზაფხულის განმავლობაში ტარდება ხოლმე, ყველა ეს ტრადიციული ღონისძიება, ძირითადად ფესტივალები, სკოლა გაგრძელდება. წიგნი მოდური გახდება ადრე თუ გვიან და ადამიანები გაიაზრებენ, რომ კითხვა არის პოპულარული და საჭირო ამბავი. ეს არის კინოპროდუქციის წახალისება და უცხო კინოპროდუქტორების მოზიდვა საქართველოში. უცნობი ფაქტები ცნობილი ადამიანების ცხოვრებიდან. ეხლა როგორც სოსოდადის სისპერტეში დავიოდი კაბინეტებში, მაგრამ შედეგი არ იყო. თქება მომენტები, როდესაც პასუხის მგებლობის ხარისხი არ მაძლევს უფლებას დარჩე მხოლოდ ხელოვანი. მე ცეკვავდი როგორც ებითიში, ასე დანიაში, ასევე ნახა არ მინდა კოპენგარდეში ცეკვავდი, რატო იქ არ აყავდა თავისი სოლისტები? ყოველ ოთხშაბათს 21 საათსა და 30 წუთზე სტარვიზიისა და რადიო სტარ FM-ის ეთერში აქტუალური თემა კულტურა.